მოგესალმებით. Გავაგრძელოთ ჩვენი გაკვეთილების ციკლი და გარკვეული შეძენილი ცოდნის საფუძველზე იმ ვიდეო გაკვეთილების და სხვადასხვა მასალების, რაც შეიძლება მოვიძიოთ ინტერნეტში. Შევქმნათ სამუშაოს საწარმოებლად შაბლონი. Შაბლონი ორ ეტაპიანი იქნება. Პირველ რა თქმა უნდა იქნება მარტივი, მეორე ეტაპი რა თქმა უნდა შედარებით რთული. Шаблоны Архикадის 25 ვერსიაში შევასრულოთ. Გავხსნათ 25 ვერსია. Და აღნიშნულ გრაფაზე მოვნიშნოთ ახალი. Და რეგულირების პროცესში, რა თქმა უნდა, საჭიროა გამოვიყენოთ ის ელემენტები, რომლებიც წინა გაკვეთილების შედეგად შევქმენით, დავარეგულირეთ და დავესტაბილურეთ. Აღნიშნული ციკლი სრულად იქნება გავლილი და განხილული ამ შემთხვევაში პირველი დონის ეტაპის შაბლონის შექმნისათვის. Კიდევ აღნიშნავ, ეს საკმაოდ გაგიმარტივებთ და გაგიადვილებთ მუშაობას. შემდგომში ავტომატიზირებული იქნება ნაწილობრივ თქვენი პროექტი და ახალი პროექტის დაწყების შემთხვევაში მარტივად იქნება მასში შესასრულებელი სხვადასხვა სამუშაო. Გაიხსნება არქიკადის სტანდარტული დაფა. Პირველ რიგში საჭიროა მოვაწესრიგოთ ის კომპონენტები, რომლებიც აუცილებელია, რა თქმა უნდა, იყოს შესაბამისობაში ჩვენ შაბლონთან. Და შაბლონის წარდგენა, შაბლონის საფუძველზე პროექტის წარდგენა არქიტექტურის მერის სამსახურში. Დარეგულირებისთვის და შაბლონის მოწყობისთვის საჭიროა თავიდანვე შევცვალოთ ძირითადი კომპონენტები, რომელიც ჩვენ ნავიგატორის გრაფაში გვაქვს წარმოდგენილი. პირველ რიგში მოვაწყოთ სისტემა ისე, რომ შესაძლებლობა ჰქონდეს ინფორმაციაში შევიტანოთ ის ელემენტები, რომელიც ჩვენთვის საჭიროა. Რა თქმა უნდა, აღნიშნული განხილული იყო ერთ-ერთ გაკვეთილში და თუ რა არის საჭირო აქ. Პროექტის დასახელება. Გავხსნით გრაფას. Ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი. Შეიძლება იყოს ორბინიანი საცხოვრებელი სახლი, შეიძლება იყოს მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლი და ასე შემდგომ. Გაჩნია რა დანიშნულება აქვს შენობას. საწარმო შეიძლება იყოს და სხვა და სხვა ფუნქციის მქონე შენობა. ძირითად გრაფაში ვწერთ იმ მონაცემებს, რომელიც ჩვენთვის საჭიროა და შემდგომ შევცვლით პროექტის შესაბამისად. Ამ გრაფაში შეიძლება რა თქმა უნდა ჩაიწეროს და მოცემულ გრაფაში. დავამატებ, ერთ ბინიანი იქნება საცხოვრებელი სახლი, ორ ბინიანი იქნება თუ მრავალ ბინიანი იმის შესაბამისად. ამიტომ აღნიშნულ გრაფას არ გავაგრძელებ. ჩამოვიტანოთ ესეც ქვემოთ. Და ჩვენ მივიღეთ პროექტის სახელწოდება. Რა თქმა უნდა, ის ნებისმიერ პროცესში შეგვიძლია შევცვალოთ და ცვლილება შევიტანოთ შესაბამისად. აღნიშნული, რა თქმა უნდა, ნავიგატორის გრაფაში გამოჩნდება, თუ კი ჩვენ ნავიგატორის გრაფას შესაბამისობასთან მოვიყვანთ პროექტთან. თავფურცელზე, ტიტულზე არ ჩანს მონაცემი, მაგრამ მონაცემი უკვე აისახა პროექტის მაკეტში. დანარჩენი ცვლილებები, რა თქმა უნდა, მე მაკეტის შესაბამისად მქონდა ნაჩვენები, თუ როგორ გაგვეკეთებინა და აღნიშნული ქმედებები შეიტანეთ გრაფაში, სადაც საჭიროა ეს მონაცემები შევიტანოთ.
გავაგრძელოთ შემდგომი მონაცემების შეტანა სპეციფიკაციისათვის და სხვა ნიშანთვისებების გამოსახა, რა თქმა უნდა. Ავიღოთ ისევ ინფორმაცია და გავხსნათ ინფორმაციის გრაფა. ინფორმაციის გრაფაში, როგორც აღვნიშნე, შევიტანა ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლი ერთმინიანი, პროექტის ID 01, ეს რა თქმა უნდა აღნიშნავს თუ რა სახელწოდება აქვს ორგანიზაციაში პროექტი და რა სახით შედის, პროექტის კოდი და თუ კი თქვენ ცალკე დამოუკიდებლად მიანიჭებთ პროექტის კოდს და დაყოფთ მას რაღაც ნაწილებად, შეიტანთ ამ შემთხვევაში ამ გრაფაში. პროექტის ნომერი. აისახა პროექტის ნომერი, რომელიც ამ შემთხვევაში სტატისტიკურად მინიჭებული აქვს. Proiectul stadia. Შეიძლება იყოს პროექტი ესკიზური, შეიძლება იყოს მუშაპროექტი, შეიძლება იყოს კონსტრუქციული ნაწილი, შეიძლება იყოს სანჟირო ნაწილი და ასე შემდგომ. Ამის შესაბამისად, ჩვენ პროექტის სტადიების შექმნა ცალ-ცალკე დაგჭირდება, რაც ახლა აუცილებელი არ არის და ამ შემთხვევაში ავიღებთ მუშაპროექტს. შემცირებული სახელწოდებები შედის, რა თქმა უნდა, გრაფებში. ძირითად ნაწილში შეიძლება რაღაც აღნიშნა მიიცეთ და შენიშნა. შენიშნაში აისახება ის, რაც ჩვენთვის არის საჭირო. შესაძლებელია შენიშნაში მიიცეთ რეკონსტრუქცია, შესაძლებელია მიიცეთ, რომ განხორციელდა ეს პროექტი ამის დაკვეთით, დამკვეთის სახელი დაგვარი აღნიშნო, თუ რისთვის იყო გაკეთებული, რა იყო პრინციპი ძირითადი, რა იყო მიზანი ძირითადი პროექტის დაწყების და ასე შემდგომ და წელი. გადმოვინაცვლოთ ქვედა გრაფაზე. ქვედა გრაფაში შეკრებილია ძირითადად მიწის ნაკვეთის მონაცემები. დასახელება შევიტანოთ როგორც საჯარო რეესტრის ბაზის მონაცემით არის პროექტში ჩვენთვის მოცემული. აღნიშნულისათვის ავიღოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი დამკვეთის მიერ მოწოდებული მასალა. ამ შემთხვევაში მე შევალ ნებისმიერ მონაკვეთზე და ამოურჩევარ აქ მნიშვნელობა საკატასტრო ერთეულს, კერძო სახლიდან, რა თქმა უნდა, შემდგომ რომ რაიმე არ მოყვეს, მე პირობითად არ მივანიშნებ, რა თქმა უნდა, გარკვეული სახლის ID-ს ნომერს. კერძო სახლი იქნება ეს თუ სხვა. როდესაც ჩვენ მოვნიშნავთ და მონაცემი გვექნება საჯარო რეესტრის ბაზიდან წამოღებული, რა თქმა უნდა, ამის საფუძველზე დავწერთ სასოფლო სამეურნეო ეს მიწისნაკვეთი, არასასოფლო სამეურნეო თუ რა დანიშნულება აქვს მას. Da, ეს შემდგომ სპეციფიკაციებში, ექსპლიკაციებში და ტექსტის შეყვანის დროს იქნება ავტომატური. მიწისნაკვეთის აღწერა. შესაძლებელია ამ აღწერაში თქვენი შეხედულობის მიხედვით ჩაწეროთ ის ძირითადი მონაცემი, რომელიც ავტომატურად ტექსტის გამოყვანისთვის დაგჭირდებათ. სრული მისამართი. Ქალაქი, საქართველო, რა თქმა უნდა, დამოტებით შეგვიძლია ჩავწეროთ თუ კი რაიმე არის მინიშნებული საჯარო რეესტრის ბაზის მონაცემში და პირობითად ავიღოთ, რა თქმა უნდა, ქუჩა და მისი დასახელება. ამ შემთხვევაში აღნიშნულ გრაფას მე არ წერ მონაცემს და რომ ის აისახოს, ჩავწეროთ აქ ობიექტის მისამართი, რაც შემდგომ, რა თქმა უნდა, შეიცვლება. შევიტანეთ ეს მონაცემიც, პერიმეტრს არ ვიყენებთ ხოლმე პროექტირების დროს და მინიმალური მიწისნაკვეთის ფართი, რაზეც შეიძლება განაშენიანება განხორციელდეს ან ახალ პროექტის ან რეკონსტრუქცია და ასე შემდგომ, ავიღოთ პირობითად თქვათ 550 გვაქვს მიწისნაკვეთი და
0,0 კვადრატული მეტრი. Შესაძლებელია კვადრატული მეტრი არ ჩავწეროთ და შემდგომ დავამატოთ. Minimaluri partobi 550 ar არის გაითვალისწინეთ. Კანონმდებლობაში იცვლება ხოლმე დღეისათვის რაც იქნება რაც არის ნორმატივი სამშენებლო პირობების მიწისნაკვეთის სამშენებლო პირობების გამოყენებისათვის შეგიძლიათ იხილოთ მოკვეთ კანონმდებლობაში რა თქმა უნდა. Დავითანხმებით და გადავიდეთ შემდგომ გრაფაზე. Შენობის დასახელება და მისი პარამეტრები. Ამ პარამეტრებში ძირითადად მე არ წერ თუ კი საჭირო არ არის რაიმე დამატებით გრაფას. Და ორგანიზაციის მონაცემები შევიყვანოთ რა თქმა უნდა აღნიშნულ გრაფაში და განვახორციელებ შეტანას და შემდგომ აგიხსნით თუ სად როგორ უნდა განხორციელდეს და დამკვეთის მონაცემები. Დავეთანხმებით და რადგანაც შაბლონის წარმოება შექმნა დავიწყეთ შევინახოთ ფაილი შაბლონის სახით თქვენთვის სასურველ ადგილზე. Ჩემთვის ამ შემთხვევაში სპეციალური პაპკა მაქვს შექმნილი, სადაც ვინახავ შაბლონებს. Ამ შემთხვევაში უნდა ავირჩიოთ შევინახოთ როგორ. Ამოვირჩიეთ გრაფა, შევინახოთ როგორ, ჩვენთვის გაიხსნა გრაფა და არქიკადმა გამოგვიტანა ის შენახვის მექანიზმები, რაც მას აქვს და რა ფორმატშიც შეიძლება შევინახოთ პროექტი. Ამ შემთხვევაში ჩემთვის საჭიროა შაბლონის სახით შევინახო პროექტი. Რა განსხვავება ჩვეულებრივ პროექტს შორის და შაბლონ შორის? Ამის ახსნას განმარტებას რა თქმა უნდა ეხლა ამ შემთხვევაში არ დავიწყებ. Და დოკუმენტებში არქიკადს აქვს შექმნილი გრაფა, სადაც შეიძლება ჩვენ შევქნათ რა თქმა უნდა შაბლონი, სადაც შეიძლება შევქნათ პაპკა და შევინახოთ შაბლონი. Მაგრამ უპირიანი იქნებოდა თვითონ აი აქ გრაფის ოპტის პაპკაში, სადაც არის ელემენტები, რომელშიც სხვადასხვა სახის პროგრამისეული საჭირო კომპონენტებია, შევქნა ჩაბლონის გრაფა და ვარქვათ მასთვის ჩვენთვის სასურველი სახელი მას. Რა თქმა უნდა, შაბლონის დასრულების შემდგომ მე შაბლონს შევინახავ იმ სახელით, იმ ფუნქციით, რომელიც მე მჭირდება. Რადგანაც დასრულებული არ მაქვს, ტესტი 1. Და გადავიდეთ ნახოთ თუ რა სახე მიიღო ჩვენმა შაბლონმა. Ნებისმიერ პაპკას გახსნა რა აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ჩვენთვის და სად ინახება ეს შაბლონი კიდევ გავიაროთ. Რომ შემდგომში თქვენ შესაძლებლობა ქონდეთ შაბლონს ადვილად მიაკვნოთ. C-დისკი, მომხმარებელი და გრაფის ოპტის პაპკა. Გრაფის ოპტის პაპკაში, როგორც აღვნიშნე, შევქმენი ახალი შაბლონი და შაბლონი 25 თქვენ უყურებთ აი სახა აქ. დავტოვებ შაბლონს ამ ადგილზე და რა თქმა უნდა შემდგომ გამოვიყენებ მას შენა შემდგომი შენახვისთვის და საბოლოო შაბლონის სახით მისაღებად. Თუ კი დააკვირდებით შაბლონსა და ჩვეულებრივ ფაილს შორის განსხვავება არის და პროგრამამ ავტომატურად შემიქმნა მეორე ფაილი, რომელიც რეზერვის სახით არის წარმოდგენილი. თურისთვისაა რეზერვი, როდესაც პროექტი შეიძლება რაღაც შემთხვევების გამო დაიკეტოს ან რაღაც მოხდეს, ინახავს 5-6 5 მონაცემს ინახავს, რომელიც ქმედება, რომელიც ბოლო მოხდა. დანარჩენი ქმედება ავტომატურად და სწორედ ისინი აისახება ამაში, შეგვიძლია ამ შაბლონის მეშვეობით, ამ ფაილის მეშვეობით
გაფუჭებული აღვადგინოთ თუკი გაფუჭდება ფაილი არქიკადის რა თქმა უნდა. Და ჩვენ გვექნება სარეზერვო ასე უწოდოთ მას ფაილი, რომლით საფუძველზეც შეგვიძლია აღვადგინოთ დაზიანებული პირველი ფაილი. Სხვა შემთხვევაში დაზიანებული ფაილი თუკი ვერ ხერხდება მისი აღდგენა, შეგიძლიათ თუ ხართ მფლობელი არაგატეხილი ვერსიის და ლიცენზირებული ვერსია გაქვთ, შეგიძლიათ გრაფისოფში გადააგზავნოთ და გარკვეული დროის შემდგომ ისინი დააბრუნებენ აღდგენილ ფაილს, თუკი ეს შესაძლებელი იქნება. გავაგრძელოთ მსვლელობა და ჩვენ ნახეთ თუ როგორი სახით არის ფაილი, როგორი ნახება და შევიტანოთ სხვა მონაცემები საჭიროების მიხედვით. რა თქმა უნდა, საჭირო მონაცემები შევიტანე პროგრამაში და შესაბამისად განვიხილოთ ახლა თუ როგორ რა კეთდება. ინფორმაციაში რა შეიძლება კიდე დავამატოთ. პირველი გრაფა მიმოვიხილეთ, მეორე გრაფა მიმოვიხილეთ. მესამე გრაფაში დავამატე ინდივიდუალური ერთფინიანი სახლი და დამონიშნულ შემთხვევაში ჩვენთვის დამატებით პანჯარა გაიხსნება, სადაც ოპერირება შეგვიძლია გავაკეთოთ. მონაცემები ორგანიზაციის შესახებ აღინიშნება მოცემულ გრაფაში, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ და გაიხსნება დამატებითი პანჯარა, სადაც შევიტანთ მონაცემებს. სახელი, გვარი და სუბტიტრებში შემცირებულ სახელს და გვარს. თურისთვის გამოიყენება ესეთი მონიშნა, რა თქმა უნდა, შემდგომ სლობის დროს მიხვდებით. ორგანიზაციის ID ნომერი და ასე შემდგომ. კონსტრუქტორის სახელი და გვარი და ანალოგიური სისტემის შევსება. შეგვიძლია გადავაადგილოთ სახელწოდებები ასახვის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაკეტში. ამ შემთხვევაში აქ მე მაკეტს არ ვიღებ. ორგანიზაციის დასახელება, ორგანიზაციის კოდი, ორგანიზაციის მისამართი, ელექტრონული ფოსტა და ტელეფონის ნომერი. ფაქსის შემთხვევაში შეგიძლიათ შეიტანოთ ფაქსი და საიტიც, რა თქმა უნდა. შემდგომ გრაფაში დამკვეთის მონაცემები, ორგანიზაცია დამკვეთის თუ დამკვეთს აქვს მონაცემები, დაუბრუნდეთ დამკვეთის გრაფას და აღნიშნულ გრაფაში ჩვენ ნახავთ თუ ანალოგიურად როგორ არის საჭირო შეივსოს სახელი, გვარი და ის მონაცემი, რომელიც ჩვენთვის საჭირო არის. ორგანიზაციის არსებობის შემთხვევაში კიდევ აღნიშნავ, შესაძლებელია შევიტანოთ ორგანიზაციაც, რა თქმა უნდა. ელექტრონული ფოსტა, რაც პირობით არის, რა თქმა უნდა, და ტელეფონის ნომერი პირობითაც არის, რა თქმა უნდა. და ფაქსით შესაძლებელია შევიტანოთ. თუკი ჩვენ გვჭირდება რომელიმე გრაფაში დავამოტოთ მონაცემი, შესაძლებელია მოვნიშნოთ გრაფა, ამ შემთხვევაში ორგანიზაციის მონაცემი და შევქნათ ახალი ავტოტექსტი. ამ შემთხვევაში დირექტორი. ანალოგიურად მონაცემებს შევიტანთ მოცემულ გრაფაში და სახელი და გვარი აისახება, რა თქმა უნდა, პროექტში, მაკეტში, სადაც ჩვენ დაგვჭირდება მისი შეტანა და რეგულირების დროს გავაკეთებთ. აღნიშნული ქმედებები, რა თქმა უნდა, შეიძლება შევიტანოთ სხვა გრაფებში და წარმოვაჩინოთ იმის მიხედვით, რაც ჩვენთვის საჭიროა. ეს მონაცემები, რა თქმა უნდა, შევსვების შემდგომ მთავარ ნავიგატორის გრაფაში გადავიდეთ მოცემულ გრაფაზე, მესამე გრაფაზე და ნახოთ რა შეიცვალა. რა თქმა უნდა, სახელწოდება, წელი და აღნიშნული გრაფები გადასაქართველებელია და მოსაყვანია წყვილში. ეს მიმდინა პროექტის მიმდინარეობის პროცესში, რა თქმა უნდა, შესრულდება ისე, როგორც საჭიროა და ჩვენ მივიღებთ იმ ძირითად მონაცემებს, რომელიც ჩვენ გვჭირდება სოლობის დროს და შაბლონის შექმნისათვის. გრაფები დასამატებელია, შესავსებია, რა თქმა უნდა, მაკეტებში. და მაკეტების შეცვლა, რა თქმა უნდა, ხდება მეორე გრაფაში, რომელიც უკვე
აი ამ გრაფაში ხდება მაკეტების რეგულირება, რომელიც უკვე შესაძლებელია შემდგომ ცვლილების ეტაპზე მიმოვიხილოთ. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ 100 მთავრული, შეგვიძლია ყველა ტექსტი ერთად მოვნიშნოთ. Magram, es șablon ce-mtvis misaghebi ar aris, es saxe ce-mtvis misaghebi ar ari da msulobis protsesshi, șablonis shesrulebis da damzodebis protsesshi me ratkma unda mas srulat shevtsvli. Natsilobri daemateba ratkma unda motsemulobebi am grafas da teksti avtomaturat aisaxeba. Shemdgom proiectis navigatoris zeda grafashi shevknit damatebit panjrebs, damatebit maketebs და ამ მაკეტებში ასახული იქნება ის მოცემულობა, ის მოცულობა, რაც ჩვენთვის არის საჭირო.